როგორი იქნება ახალი მთავრობის სტრატეგია ევროსასამართლოში და რა ბედიელი სახელმწიფოს წინააღმდეგ გასაჩივრებულ საქმეებს იუსტიციის მინისტრი უკვე მეორე დღეა სტრასბურგში იმყოფება ტიაწუკიანის შეხვედრების დეტალები მედიისთვის და საზოგადოებისთვის ჯერჯერობით უცნობია სტრასბურგში მომჩნევან ასეულობით საქართველოს მოქალაქეს კი უამრავი კითხვა აქვს მინისტრის ცნობილ განცხადებაზე რომელიც სახელმწიფოს მიერ ადამიანთა დარღვეული უფლებების აღიარებას ეხება რას ელოდებიან ახალი მთავრობისგან სტრასბურგში გაგზავნილი სარჩელების ავტორები და რა რეკომენდაციები აქვთ არასამთავრობო ორგანიზაციებს ნახეთ ჩვენ რეპორტაჟში. Თელავის საჯარო სკოლის პედაგოგი ეკატერინე ჯანდიერი სამსახურიდან 4 წლის წინ გაათავისუფლეს. მისთვის მიზეზი არ განუმარტავთ. Არც ბოლო რამდენიმე თვის ანაზღაურება მისცეს. ქვეყნის შიგნით ყველა ინსტანციაში წაგებული საქმე დაზარალებულმა სტრასბურგში გაასაჩივრა. Ამბობს, რომ თუ სახელმწიფო მისი უფლებების დარღვევას აღიარებს, მზად არის საქმე ევროსასამართლოდან თავად გამოითხოვოს. Მას შემდეგ რაც მოხდება ჩვენ შორის მოლაპარაკება და მომცემენ იმის გარანტიას, რომ საქართველოში მოხდება აღნიშნული საქმის ობიექტურად განხილვა და მას მოყვება შესაბამისი რეაგირება, პირობას უდებ, რომ გამოვითხოვ აღნიშნულ სარჩელს. Იმ საქმეზე, სადაც მართლა არის დარღვევა, სახელმწიფომ ეს უნდა აღიაროს. უნდა აღიაროს, რომ დაირღვა და შემდეგ გამოასწოროს ის, რაც დაირღვა. გარდაცვლილის შემთხვევაში ეს არის დამნაშავის დასჯა და ოჯახისთვის კომპენსაციის გადახდა სამწუხაროდ. მიცვალებულს ვერავინ გააცოცხლებს. უფლებადამცველებს იუსტიციის მინისტრის ამ განცხადების შემდეგ არაერთმა მომჩივანმა მიაკითხა. მათ სტრასბურგში გაგზავნილი საკუთარი სარჩელის ბედი აინტერესებთ. იურისტები უხსნიან, რომ მთავრობის გეგმაში ეგრეთ წოდებული მეგობრული მორიგებაა, რომლის დროსაც სახელმწიფო აღიარებს უფლებების დარღვევას და მომჩივანთან მოლაპარაკებაზე მიდის. თუ დაზარალებული თანახმა, მას ლოდინი წლების განმავლობაში აღარ უწევს და მთავრობას საკუთარ პირობებს უყენებს. მხარეების მომრიგებელი ისევ ევროსასამართლოა. ახლა მე რომ მიწასავებული თქვა ხო და მიბრუნდები მე მაინც მოვითხოვ ის განადგურებული ეს პარტია 3 წელი მე ხალხილიარ გამიკეთებია ხალხს მივეცი მე ვუთხარი ჩემი არ არის არაფერს გადაიხდით პირდაპირ და 10 ესე წაიღეთ მე ვუთხარი მე არაფერს გამიკეთებია ღობე განადგურდა 4 კილომეტრია არხები ქონდა გაკეთებული სფერ ყველაფერი განადგურდა ამოვიდა ტყე ფაქტიურად გესმით მე რამოდენიმე 10000 დამჭიდება ისევ რომ გავაკულტურო ეს ჩემი ფართობი ორგანიზაცია ადამიანის უფლებების პრიორიტეტის სეიფებში არაერთი საქმეა, რომელიც თვეობითან წლობით ელოდება სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას. იურისტი ელენე სიჭინავა ამბობს, რომ მთავრობის მიერ გაშღერებული ნება პოზიტიურია, თუმცა მხოლოდ დარღვევების აღიარება არასაკმარისი. უფრო მისასალმებელი იქნება, თუ მოხდება ფუნდამენტური მოგვარება ამ საკითხის და საქართველოს პარლამენტი მიიღებს ისეთ საკანონმდებლო ცვლილებებს, რომელიც შეესაბამება ევროპულ სტანდარტებს და რომელიც შესაძლებელს გახდის ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებების აღსრულებას საქართველოს მიერ. დიდ შემთხვევაში, როდესაც კონკრეტული პირის უფლება დაირღვა საკანონმდებლო ხარვეზის ან არტაბრი ცუდი ადმინისტრაციული პრაქტიკის ან პოლიტიკის გამო და როდესაც ეს უფლება არა ინდივიდუალურია, ასეთი სპორადული, არამედ მასობრივ ხასიათს ატარებს, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო არამხოლოდ ამ კონკრეტული პირის წინაშე მოახდინოს ზიანი სანაზღაურება, არამედ ის საფუძვლებშივე მოსწოს ეს პრობლემა, რაც გულისხმობს შესაბამისი კანონმდებლობაში ცვლილებების შეტანას. საკანონმდებლო ცვლილებები, რაზეც იურისტები საუბრობენ პარლამენტში ჯერჯერობით არ იგეგმება. უმრავლესობაში ამობენ, რომ მეგობრული მორიგების პროცედურა საერთაშორისო კანონმდებლობით არის დაცული. ამ პროცედურას ითვალისწინებს თავად ევროსაბჭოს დებულება და შესაბამისად შესაძლებელია ეს მექანიზმი ამოქმედდეს და ძალიან ბევრი საჩივარზე შეიძლება საქართველოს მთავრობამ თავად აღიაროს ის დარღვევები, რომელსაც ჩადიოდა წინა ხელისუფლება. უკვე მეორე დღეა სტრასბურგში შეხვედრებს მართავს საქართველოს იუსტიციის მინისტრი. ევროსასამართლოს ოფიციალურ პირებს თეატრულოკიანი ახალი მთავრობის სტრატეგიას აცნობს. დეტალები მედიისთვის და საზოგადოებისთვის ჯერჯერობით უცნობია. სამართალმემკვიდრე მთავრობის კონკრეტულ გეგმებს ევროსასამართლოში შეტანილი 2000-მდე საქმის ქართველი მომჩივანი ელოდება. შეშის მოპოვების უკანონო ფაქტები რამდენიმე წუთში მოამბეში.